მისაღებად საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მოქალაქეებს COVID რეგულაციების დარღვევის გამო დაკისრებული ჯარიმებისგან ათავისუფლებს. ჯანდაცვის მინისტრმა პრემიერ-მინისტრის დაანონსებული სიახლე განმარტა. მისი თქმით, აღნიშნული უკავშირდება COVID პანდემიის დროს რეგულაციების დარღვევის გამო ადმინისტრაციული პასუხისგებლობისგან, ზოგიერთ შემთხვევაში კი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან პირთა გათავისუფლებას. დაახლოებით 1845-ა ის ფიზიკური პირი, რომელსაც ამ დროისთვის ერიცხება გადაუხდელი დავალიანება ადმინისტრაციული სახდელის სახით და 38 იურიდიული პირი. თანხაში გამოხატული ეს რიცხვები გახლავთ დაახლოებით 6 მილიონამდე, ზუსტად მოგახსენებთ 5,596,000 გახლავთ თანხის მოცულობა და აღნიშნული ვალდებულებების შესრულებისგან განთავისუფლებული იქნება ყველა პირი, რომელსაც ჩადენილი აქვს ამ ტიპის სამართალდარღვევა.